Marneulis municipalitetis sofol Keshaloshi sakartvelos tailanduri krevisa da taekwondos eronuli federatsiis filialshi taekwondos respublikuri chempionati chatarda. Sadat garda sakartvelos regionebis klubebisa Azerbaijanis ori klubits igebda monatsileobas. Turniri msoplio da olimpiuri chempionatebistvis momzadebas isakhavs miznat. Aghsanishnavia rom Evropis taekwondos chempionatze romelits gaimarteba Espanetshi Keshalos mqvidre Zulkhan Mamedovits miigebs monatsileobas. Pirlat tardeba da kargia ro ასეთ ინტერესი გამოიწვია, ბევრი მოსავლეა, ბევრი კიდე დაემატება, ამ ინტერესი უფრო გაიზრდება და ამაღლდება დონე. მე მინდა ვთქვა, რომ ევროპის ჩემპიონატი ტარდება ახლა ესპანეთში და ერთ-ერთი სპორტსმენი აი ამ სოფლიდან მიმყავს, ზოგან მამედოვი, მე ევროპის ჩემპიონატზე და იმედი მაქვს, რომ კარგ შედეგს მიაღწევს და ეს არის მოსამზადებელი პერიოდი მაგ შეჯიბრებისთვისაც. ეს პაჩიდან გარმიში. ჩვენ ბაქოდან ჩამოვედით. ბაქოს ტაიკვანდოს კლუბს წარმოვადგენთ. ნახჩევანის კლუბი შემოგვიერთდა დღეს ჩვენთან ერთად არის. გავსი შეჯიბრებების ჩატარება კარგია. იგი აძლიერებს ორ მეზობელ და მეგობრულ ქვეყნის კავშირებს. მართალია დღევანდელი სპორტსმენები არ არიან ძალიან გამოცდილები და ახლა იწყებენ კარიერას, მაგრამ მსგავს შეჯიბრებებში მონაწილეობის მიღება მათ საშუალებას მისცემს მოემზადონ ოლიმპიურ და მსოფლიო ჩემპიონატებისთვის. ისარგებლებს შემთხვევით და დიდ მადლობას გადავუხდი აზერბაიჯანის და საქართველოს ტაიკვანდოს ფედერაციის პრეზიდენტს. მათი დამსახურებაა, რომ ჩვენ აქ ვართ და ერთად ვატარებთ ტურნირს. ჩვენ ვართ ქეშალოს კიკბოქსინგის გუნდი. ძალიან კარგად მოემზადებიან, კარგად გაიზარდა ბავშვები. წელნახევარი არ არის, ახლა საქართველოს ჩემპიონი გახდა და ესპანეთში ვიზა მაიღო. კაი ტექნიკური ბავშვია. ჩვენ ვიცით, რომ რაღაცა იქიდან კარგად მოვა, იმიტომ ვიცით, რომ რაღაცა ან მესამე, ან მეორე, ან პირველი ადგილი მოიგებს.